მოგესალმებით, მე ვარ ანა ალექსანდრა სულამანიძე და მე დღეს ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ვარ მწერალთა სახლის პროექტის დრამატურგიის სახელოსნოს ნაწილი. ამ ხნის განმავლობაში შევისწავლე ძალიან ბევრი რამ, რაც მგონია, რომ დამეხმარება ამ პროფესიაში რეალიზებაში და როგორც მომავალი დრამატურგი გამოვიყენებ იმ ცოდნას, რაც აქ მივიღე. ზუსტად ამის გამო ალბათ ვისურვებდი, რომ ეს პროექტი კიდევ გაგრძელდეს, კიდევ უფრო მეტი ახალგაზრდა ჩაერთოს და მეც კიდევ ერთხელ ვიქნებოდი ამ პროექტის ნაწილი ძალიან დიდი სიამოვნებით, იმიტომ რომ ეს არის შესაძლებლობა, რომ ის სურვილი, რაც მაქვს, დავიტანო ფურცელზე, გამომხატორ ლიტერატურული ენით. და ეს სათქმელი, რაც ალბათ ყველას გვაქვს და გვაქვს წერის სურვილი, ეს პროექტი ალბათ ყველას დაგვეხმარება. გარდა ამისა, არ შემიძლია არ აღვნიშნო ამ პროექტის განმავლობაში ჩვენი პედაგოგის ირაკლი სამსონაძის ღვაწლი, რომელიც ჩვენთვის, თითოეული სტუდენტისთვის, საერთოდ თუ საერთო შეხვედრებზე თუ ინდივიდუალურად, მართლა დაუღალავად შრომობდა და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ შევიძინე მისი სახით ერთი ძალიან კარგი უფროსი მეგობარი, რომელთანაც პროექტის ფარგლებში თუ პროექტის ფარგლებს მიღმა შემიძლია გავუზიარო ჩემი ნაშრომი, ჩემი ხედვა და ბედნიერესი ვარ და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო მწერალთა სახლს ამ ხელა შენაძენისათვის.